ამ მშვიდობის 17 საათი 4 წუთი სრულიად საქართველოში ეს არ დაიდარდოა და ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. მივესალმები დღევანდელ ჩვენს სტუმარს. დღეს ძალიან ბევრი ახალი სიმღერა და ცოცხალი შესრულება გაჟღერდება ჩვენს გადაცემაში და ჩვენი გადაცემის ეგეთ პირველი სტუმარი მსურს წარმოგიდგინოთ, უამრავი სიმღერის ავტორი და შემსრულებელი, უსაყვარლესი და ულამაზესი და უნიჭერესი ფატი ბროლაშვილი. გესტომრა ფატი, მოგესალმები თაკო. მოგესალმები საღამო მშვიდობის და დიდი მადლობა ის რომ გესტომრე. მოგესალმები პირველ რიგში, მივესალმები რადიო არ დაიდარდოს ერთგულს მენეს. და ძალიან დიდი მადლობა თქვენ, რომ მომეწით საშუალება თქვენთან. მოდი ახლა ისიც აღნიშნოთ, რომ რაღაც გარკვეული მიზეზების გამო გადაიდო შენი ატმოსვა, კი იყო რაღაცები, იმიტომ რომ ჯერ როდის სადღაც 1 თუ 2 თვის წინ უნდა დაგვეპრემიერებინა ის სიმღერა, რომელსაც დღეს მოისმენ შენი მსმენელი. რაღაც ცოტა ჯანმრთელობასთან მქონდა რაღაც პრობლემები, ნუ ეს კოვიდი. ეს კოვიდი, ამ კოვიდმა შეგვაწუხა. კი და ძალიან მომნატრებია. სტუდია რადიო. ეს ძალიან ბედნიერ და კარგ ხასიათს ვარ ჩემოთაკო. მეც ასევე ძალიან მიხარია რომ გვესტუმრე. რა ხდება შენსკენ? აი საინტერესო. აი თუნდაც კოვიდი ვახსენეთ და კოვიდის პერიოდში ჩვენ არაერთხელ შევხვდით, იყო საუბარი იმაზე რომ არ არის ეს კონცერტები ეს ყველაფერი, მაგრამ დარწმუნებული ეხლა რადგან გადაიტანე ასე ვთქვათ ეს კოვიდი, გეკნებოდა კიდევ თავისუფალი დრო და მეთან ვიცი რომ აი ამ კოვიდის პერიოდში რამოდენიმე სიმღერაც კი დაიწერა. კი, რამოდენიმე სიმღერა შეიქმნა თვითონ კოვიდი რომ მქონდა, მაგ დღეს დავწერე ერთი სიმღერა. ანუ ესე იგი რომ გაიგერო და გიდასტურეს რომ კოვიდი გაქვს, მქონდა მაგის თავი ასე ვთქვათ. რო გიცა ხო, ცუდად ვიყავი, მაგრამ ახასიათებს კოვიდს, იცი რა, აი დღეს შეიძლება გრძნობ ძალიან ცუდად თავს. მეორე დღეს ისე გრძნობ თავს, რა, აი всё, უკვე დავიდა ყველა. მაგრამ ისევ შემდეგ დღეს შეიძლება ისევ ძიმე იყოს. და ეს ყველაფერი გრძელდება სადაც ორი კვირის განმავლობაში, ხო? თუ არ ვიცი, როგორც ამბობენ, მე არ ვიცი. არ გამომიწია. ჯერჯერობით. ეხა კოვიდი როც მქონდა, ძალიან ბევრი ამის ჩამოვჭი. თაკო შენიცი რომ საბერძნეთში მქონდა 5 კონცერტი ათენში და ძალიან გულდაწყვეტილი დავრჩი რა, იმიტომ რომ ზუსტად ისე დაემთხვა, მე რომ უნდა გაფრენდიყავი, მაშინ დამიდასტურდა. თუმცა პასპორტიანი ხარ, ეს ხო პლუსია. პლუსია მაგას, რომ ფალს დიდი მადლობა იმისთვის, რომ კიდევ ადვილად გადავიტანე. და მე როგორც ვიცი, ხო, ანუ ეგ უნდა მეთქვა, არ ქონდა ძიმე ფორმით, ხო, გამოხატული. იცი რა, მადლობა მინდა ჩემს დედიკოს გადავუხატო. იცი რა, ტოთაკო, ძალიან ბევრს კოვიდი აქვს და ძალიან ბევრი ვიცი რომ ანუ მშობელიც ვერ მიდის, მაგრამ ჩემი დედიკო ბოლო წუთამდე ჩემს გვერდში იყო და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მაგას, როცა არ ხარ მარტო გამოკეტილი და არ ფიქრობ რომ აი მე რაღაც ისეთი მჭირს რომ ვერავინ ვერ მოდის და მე გარ მიგრძნია და აი მაგასაც მაგან გამათამამა უფრო და ვაჯობე ასე ვთქვა. თორე მქონდა რაღაც ძალიან ძიმე პერიოდებიც, ასე მეგონა რომ ვერ გადავიტანდი. თან სიმართლე გითხრა სოციალურ ქსელშიც უკვე ნაკლებად, ნუ არც მქონდა აქტიური, მაგრამ არა, არ ვაქტიურობდი. ნაკლებად აქტიურობდი. ხო, იმიტომ რომ უბრალოდ ისეთი რაღაცები იწერებოდა რომ აი კოვიდს, ეს ძალიან მოქმედებს რა ადამიანზე, საერთოდ ამე ვურჩევ საერთოდ ადამიანს რომ მაგ დროს თუ ვინმეს აქვს, საერთოდ არ მოусმინოს არაფერს და არანაირი ინფორმაცია არ მიიღოს კოვიდთან დაკავშირებით. იყოს პოზიტიული და პოზიტივზე იფიქროს, ანუ პოზიტივზე, იმიტომ რომ მე მქონდა ეგ, როცა რაღაც ცუდად ფიქრობდი, მაშინ უფრო ცუდად ვიყავი, მაგრამ როცა უკვე კარგად ფიქრობდი და რაღაც ჩემ თავს იმედებს ვაძლევდი და რაღაც უფრო ეგ ზოგადად მარტო კოვიდზე კი არა, ზოგადად ცხოვრებაშიც გამოგვადგება, რაც უფრო დადებითზე და კარგზე ვიფიქრებ. შენ წარმოგიდგენ ზუსტად სადღაც ხო იყვიან ხომ რა, ის მეცხრე მერვე დღე არის მძიმე. ნუ კი იყო რაღაც, მაგრამ ზუსტად მეცხრე მერვე დღეს ან მერვე ან მეცხრე აღარ მახსოვს სიმღერა შეიქმნა. ანუ რამდენი სიმღერა შეიქმნა ხო კოვიდის პერიოდში? აი კოვიდის პერიოდში შეიქმნა ერთი, მაგრამ ანუ კოვიდამდე და აი კოვიდიც რო დავას სადღაც 15-16 დღეში სულ 4 სიმღერა. 4 სიმღერა. ბრავო, შენ იმიტომ შენ რომ მოდიხარ ხოლმე ძირთან ვითვლით ხოლმე შენ სიმღერებს და რაღაც 70-მდე გამდის ხო თუ? აი როგორ ვარიცი თაკო, დღეს ვითვლით და უკვე დამეზა, მართლა დამეზა.
მიზარა რა, იმიტომ რომ რაღაცები ხან გამოვრჩება ზოგ. ბოლოს ვფიქრობ რომ მოდი YouTube-ზე შევიდე, იქიდან შევხედო რა მაქვს და რა რა დავთვალო, მაგრამ ხო ჩემს, მაგრამ არის რაღაც სიმღერები რაც ჩემს ოფიციალურ არხზე არ მაქვს მე ადვერტული, ჩემი სიმღერა. აა კიდევ არის ესე იგი არის სიმღერები რაც არის ასე. როგორც მახსოვს 68 სიმღერა არის, როგორც გადავხედე და მაინც გადავთვალეთ ესე იგი. დღეს ლაივში უნდა წარმოგვიდგინო სიმღერა და მე მაინტერესებს აი ამ სიმღერის ისტორია. რატომ შევაჩერდა დარჩევანი ამ სიმღერაზე? დღევანდელი ჩვენი გადაცემისთვის. როგორი ისტორია აქვს მოკლედ, როდის დაიწერა, შეიქმნა და ეძღუნება თუ არა? კი, რა თქმა უნდა. ეძღუნება ჩემს მეუღლეს, მოვიკითხავ. მოვიკითხოთ ნოდარი. ნოდარი. ხო, ისე და ისე ჩემს მეუღლეს. კი, ეგ სიმღერა შეიქმნა, როცა მე რაღაც ცოტა მძიმე პერიოდი გადავიტანე, ასე ვთქვათ, დამაყაჩეხეს და მაშინ ყველაზე მეტად მიჭირდა და ყველაზე მეტად მინდოდა რომ ის აყოფილიყო ჩემს გვერდში და მე მაგ პერიოდში იყავი მარტო და მარტო. ხო, აი მაშინ გადაიტანე რთული პერიოდი. ე, რთული პერიოდი და მაშინ შეიქმნა ეს სიმღერა. ანუ რო ჩამოვიდა ჩემ მეუღლე, სიმღერაც დახვდა და ეს ბევრი რამე არ დახვდა. წაღებული ნივთებით, რა თქმა უნდა, წაღებული ნივთებით დახვდა. და დღემდე ვერც მოხერხდა მოკლედ დამნაშავის ასე ვთქვა დასჯა, ხო? კანონიერად. ეს სიმღერა მახორეხიაშ ეხა რომელიც უნდა შევასრულო. ანუ სტუდიაში, ანუ არანჟირება მას ეკუთვნის, ხო? მახორეხიაშს ეკუთვნის. და მისვე სტუდიაში ჩაიწერა? ანუ გავს ხო აუდიო ვერსია, იმიტომ რომ დღეს ლაივ შევთავაზებ ჩვენ სტუდიაში. კი, ლაივში სიმღერა ხა მაქსიმუმ. ანუ სადღაც რამოდენიმე წელი სიმღერა გამოდის, ხო? და ეძღვნება ნოდარს. რა თქმა უნდა. კარგით, მაშინ პრინციპში სიმღერა რო ხა ჩემ მეუღლეს არ ეძღვნება. ხა ერთი სიმღერა დაიწერა გუშინ ზუსტად. აჰა, გუშინაც დაიწერა. ეს გამომრჩა ესე იგი გუშინ. შენ გამოგრჩა ხო, რა ვეღარ შეგეხმია და ვეღარ შემატყობა. სხვა შორის აუცილებლად წაგიკითხა, თუმცა არ მეკუთვნის მე ეგ სიმღერა. არ ვიცი რატომღაც გამახსენდა ერთი ადამიანი, მისი ცხოვრება და რაღაცნაირად გულზე გულთან მომივიდა და რაღაცნაირად გამემღერა. აჰა, ძალიან კარგი. ძალიან კარგი სიმღერაა. მე ნატრებოდი, რომელიც ახლა მოვისმინეთ. ყველა მონატრებულ ადამიანსაც კი ვაჩუქეთ ეს სიმღერა. სიმღერას არ მოუვიდათ რო. ძალიან კარგი. ხო, იმიტომ რომ იმდენი სიმღერები გავს უკვე. კიდე სხვათაშორის ექსკლუზიურად იმღერე. ვეღარ არჩევ ხოლმე, ხო, აი რომელი დავა პრემიერა. პრემიერაც გამოვიდა სიმღერის. სანამ სხვათაშორის მინდა აღნიშნო, სანამ პრემიერას დავგეგმავთ ხოლმე, ანუ მანამდე კიდევ იწერება სიმღერა და მე უკვე გაუკოლობაში ხარ ხოლმე, რომ იქნება და ეს, იქნება და ეს. და ეს სიმღერა მაგითო გამომჩალა და მიყვარს. არაუშავს, იცი რა არის? ჩვენს YouTube არხზე აიტვირთება ცოცხალის შესრულება ამ სიმღერის და ალბათ შემდეგ უკვე დროც მოვა. იზა რომ დავა პრემიერა. Ну, მაინც რა ასე გამოვიდა პრემიერა, გამოვიდა ამ პრემიერა. ეს სიმღერა რა თქმა უნდა, ჩემი ყველა სიმღერა რადიო არ დაიდარდოს ექსკლუზივი არის. არ დაიდარდოსაც უყარხარ ძალიან და თაკოს და ეხლა მითხარი სიმღერა შავი თვალები. შავი თვალები. შავი თვალები ჩაიწერა ასე სტუდიაში ზაზა გოჩიტაშვილთან, არანჟირება ზაზა გოჩიტაშვილს ეკუთვნის. რა თქმა უნდა, გოჩი ჩემი ძვირფასი საყვარელი მეგობრები იყვნენ. დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ალუდა ჯანაშვილის გარმოზე, რომელმაც ძალიან მაგრად აი მართლა მაგარი უნიჭიერესი ადამიანი არის, მუსიკოსი და რა ვიცი რა გარმოზე შეასრულა. კიდევ მინდა მოვიკითხო ჩემი ძვირფასი მეგობარი ფანდურა ზურა ბარბაკაძე ფანდულზე, როგორც ყოველთვის ის უჭამს გოჩია. ბექა გაბუნია მინდა მოვიკითხო ბას გიტარაზე. ბექა გაბუნია დაუკრა და ასე გვერდში იყო ჩემს გვერდში და ირაკლი ბენაშვილი დოლზე. აი ეს ჩემი მეგობრები არიან, რომლებიც გვერდში დამიდგნენ და ასე შეიქმნა სიმღერა. და ეს ამაინტერესებს, როდის შეიქმნა ეს სიმღერა? ეს სიმღერა ახალი სიმღერა, ხო, ახალი სიმღერა არის სხვათაშორის. და ისეთია ენერგიული. კი, რა ვიცი. ხო, ანუ სევდა არ არის. კი, სევდა არ არის. ნუ ძირითადად ჩემს უფრო ცოტა სევდიანი სიმღერები. ხო, სევდიანი სიმღერა. იცი რა, მაქვს სევდიანიც, მაქვს მხიარულიც, მაქვს, რა ვიცი, ყველა ძალიან დიდი პროგრამა მაქვს, так შენ მაინც იცი რა, ძალიან დიდი პროგრამა მაქვს და მაქვს ისეთი სიმღერებიც, რომელიც აი ჩემში მართლა სიმართლეს ვიტყვი რა, არ არის, მაგრამ მაინც მაქვს, იმიტომ რომ მე მინდა რომ მსმენელისთვის ვიყო მიღებული. ნუ არიან ყველა კატეგორია, ზოგს ესეთი მოწონს, ზოგს ესეთი. ხო, მინდა რომ ყველა მქონდეს. ყველა სახის ცენტრში. კი, იმიტომ რომ ხა ყოფილა შემთხვევა, ანუ გასტროლზე წახვა, სადმე წახვა, ესეთი რომ უკვე იცი რა მსმენელს რა მოწონს და იმას ვღერი. თუმცა ჩემში უფრო და რაღაცნაირად უფრო გულით, უფრო სხვანაირად უმღერი. მაგრამ ეს მხიარული სიმღერები ამ ბოლო დროს ძალიან
მახალისებს. ხო, ისეთი დრო მოვიდა, რომ ხო, გამხიარულდა სიმღერებით მაინც. ნამდვილად. და იმედია მალე გავაცილებთ და დავემშვიდობებით კოლეგებს. ეს სიმღერა, ძალიან ბევრი ადამიანი მუშაობდა ამ სიმღერაზე. Да, ის ძალიან კარგი. სანამ სიმღერას მოვისმენდეთ და დაგემშვიდობებოდე, მე 2000 სიტყვით მინდა შევაჯამოთ 2021 წელი, ну, რაღა დარჩა ხო ახალ წლამდე და როგორი იყო შენთვის ეს წელი და სათყვდები ახალ 2022 წელს. და როგორია ეს წინა სახელმწიფო განწყობა? იცი რა თქო? ეხა ვიცით როგორ იყო ყველა და ისე ჩემთვის პირადად რომ ხო რამე ისა ცოტი არაფერი არ იყო ნორმალური წელი იყო რა ვიცი ეხა კარგი არავისთვის არ იყო ვიცით რატო მაგრამ რო გითხრა რაღაც ისეთი ჩემთვის ცუდი არის ხო როგორ ხვდები ახლა და განწყობა როგორი გვაქვს ან უკვე მორთეს სახლი სახალწოთ ჯერა რა ამ მომერთია 17-ში ვაპირე 17-ში მოვთა რაღაცნაირი კანონი ახო ეს 17-ში უნდა მოირთვას და უფრო კარგია რაღაც ხო ნუ რა ვიცი ხა როგორ ვაპირებ ვაპირებ ალბათ ძვირფას ჩემს საყვარელ ძვირფას მეგობრებთან ერთად შევხვდები უფრო ხიარულად პოზიტიურად. კი, პოზიტიურად და რა ვიცი, ხა ალბათ ხვდები ვის გულისხმობ. კი, კი და შეთეშორის ამბობე, რომ როგორ შეხვდები, ისეთივე წელი გექნებაო, ხო და ესეც გამოვა. რაღაცნაირად არ ვიცი, რატო ძალიან ბევრი წლები იყო, რომ სულ ხვდებოდი სამსახურში, რესტორანში. და ეხა კოვიდიდან გამომდინარე, სახში შევხვდი უკვე 2 წელი. და რატომღაც კარგად დაცადე, იმიტომ რომ ბევრი ახალი სიმღერა შეიქმნა. მაგრამ ეხლა რატომღაც რაღაც განსხვავება მინდა, აი არ მინდა არც სახში, არც სამსახურში. აი არ მინდა რომ რაღაცით ვიყო, ან პასუხისგებლობა მქონდა, ხო, ეხლა სამსახურში და ანუ ახალი წელი მაინც თავისებურად უნდა იმღერო, თავის გალამაზო, რაღაც პასუხისგებლობა გაქვს. სახშიც თავისებურად პასუხისგებლობა გაქვს, მაინც საქმე ისეს. აი ვაფშე არაფერი არ მინდა გავაკეთო, მინდა რომ ქალაქში სადმე გავიდე და შევხვდე ისეთ ადგილზე, სადაც ვიყავი. ანუ განსხვავებული ახალი წელი. განსხვავებული ახალი წელი მინდა შევხვდე ძალიან კარგად, ბედნიერად და ვუყურო აი ამ ბედნიერ წუთებს, როგორ შეხვდება საქართველო. კარგი, მოდი, ჩვენი ეთერის მეშვეობით სანამ დაგემშვიდობები, მიულოცე შენს გულ შემატკირებს, შენს მსმენელებს, შენს მაყურებელს და სრულიად საქართველოს და ემიგრაციას. დამდეგი შობა ახალი წელი. მიულოცავ ყველას დამდეგს, ვუსურებ ყველაფერს კარგს, რა თქმა უნდა, სიმშვიდე იყოს პირველ რიგში. მე ჯანმრთელობა ყველას და რა ვიცი, რაც თვითონ სურთ, აი ის მინდა ჰქონდეთ. მე ისეც ვერაფერს ვერ ვუსურებ, მირჩევია თვითონ რაც უნდათ. ემიგრანტებს ყველას მოვიკითხავ ისევ და ისევ. ნუ და ის სამედოვი. რა თქმა უნდა, რაც მოვიკითხე, ჩემს მსმენელს მოვიკითხავ დიდი სიყვარულით, ეს ემიგრანტი იქნება თუ არ იქნება ემიგრანტი. ყველას ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ რადიო არ დაიდარდოს. შენ ჩემთანო, იმიტომ რომ არ ვიცი, ძალიან კარგი ადამიანები ხართ, კარგი რადიო და რადიოსთან ერთად ძალიან კარგი პიროვნებები ხართ. შენც ასევე, შენც ასევე. და გიორგის მინდა კიდე დიდი მადლობა გადავუხადო და გისურვოთ ყველაფერი კარგი. ჯანმრთელობა ბედნიერი. მადლობა, მე ხავიდაპარაკ. მე ხო წინასწარ ხო ეთერში ნამდვილად არ მოგილოცავ, იმიტომ რომ ერთხელ მოგილოცავ ახალ წელს და მეც ასევე მინდა წარმატებები გისურვო შენ. ძალიან მიხარია, მიუხედავად სიტუაციისა, არსებული სიტუაციისა, რომელიც არამარტო საქართველოს შეეხო, არამედ მსოფლიოს, შენ მაინც შემართებით ხარ, პოზიტიურად ხარ, ქმნი იმას, რაც ყველაზე ძალიან გიყვარს და რაც ძალიან კარგად გამოგდის. ასე რომ შენც ასევე ბევრი წარმატებები და დიდი მადლობა, რომ გვესტუმრე ახალი სიმღერით, რომელსაც ახლა გავაჟღერებთ. დიდი მადლობა. აი ჩვენს ეთერში ეს გახლავთ სიმღერა შავი თვალები, ასე ვიტყოდი მე შავე. სვეცკურა და თაკო არ დამავიწყდეს, მინდა ჩემი ძვიფასი უნიჭიერესი მეგობარი ზაზა გოჩიტაშვილი, არა მარტო მეგობარი, სიძეთ მეკუთვნის. მეგობარი, რა ვიცი, ძალიან უნიჭიერესი და უმაგრესი პიროვნება ზაზა გოჩიტაშვილი. მადლობა მინდა ყველაფერთვის გადავხატო. ეს სტუდიო კი ბატონო, ზაზა გოჩიტაშვილი, ყველა ის ადამიანი, ვინც გააფორმა და გაალამაზა ეს სიმღერა და მადლობა შენ პირველ რიგში ის რომ შეიქმნა მსგავსი სიმღერა და შემდეგ იმუშავა უკვე ამ ჯგუფმა მის ასე ვთქვათ ლამაზ შეფუთვაზე. დაგემშვიდობები საუკეთესო სრულებით. ეთერში რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად ფატი ბროლაშვილი, ახალი სიმღერა. შეაფასეთ, შეიყვარეთ. შავი თვალები.